გამარჯობათ, მოგესალმებით რუსთავის სახელოსნოდან. წინაზე უკვე ვისაუბრეთ ამ მანქანის შესახებ. ამ მანქანაზე რაც გაკეთდა, ყველაფერი მოგახსენეთ. ახლა მისი ბოდიკიტი არის შესაღებად წასული, გუშინ მოერგო, აიწყო, დაზაზორდა და წავიდა შესაღებად. ამ მანქანის კეთება გაგრძელდება ასე ორ კვირაში. ამ ეტაპზე ის ისვენებს ჩვენს სადგომზე. ახლა კი გადავინაცვლოთ ჩემთან ბოქსში, სადაც კიდევ ერთი საინტერესო სტუმარი მოგვივიდა. ეს არის 2017 წლიანი ჯიპ ვრანგლერი საჰარის კომპლექტაციით. იგი ჩამოვიდა ამერიკიდან, დაუწყებელ მდგომარეობაში პრაქტიკულად, უბრალოდ პატარა მცირედი ჟანგირით იყო. შეხედეთ როგორი ფოქსის ძვირადღირებული ამორტიზატორები უყენია, მანქანა გამართული არის პირველი სტეიჯისთვის. მოგახსენებთ რა კეთდება ამ მანქანაზე. წამოვძანდით და მოხდეს განახეთ. დაიშალა გამოვიდა პოლუოსები, რადგან დამუშავებული ჰქონდა კრესტავინები, ეგრეთ წოდებული ჯვარედინა. ასევე უნდა შეიცვალოს მშრალი ამორტიზატორის რეზინკები, რომელიც ხმაურობდა. აგერ განახეთ რა მდგომარეობაა. აი ესეთ მდგომარეობაშია რეზინკები, გადიდებულია უკვე და უსწორმასწორო გზებზე იწვევდა ხმაურს. აქ დაიშალა პოლუოსები, გაპრიალდა, გასუფთავდა ჟანგისგან, მოცილდა. აი მეორე მხარეც გამზადებული არის იმისთვის, რომ ჩაიპრესოს აი ეს ინგლისიდან მოწოდებული მუგის ფირმის საშუალო, მაგრამ ნორმალური ნაწილია, საშუალო ხარისხის, ეს უნდა დავაყენოთ ჩვენს ვრანგლერზე. ასევე გამოიცვლება ჩულოქის სალნიკები, ეგრეთ წოდებული ჩულოქის, რომელსაც ზეთი გაზდის, უკანა მშრალი ამორტიზატორის, მშრალი სტაბილიზატორის რეზინკები. და ამით დამთავრდება დღეს ჩვენი ვრანგლერის კეთება. დღევანდელი ჩვენი ლამაზმანის დასრულდა, შეეცვალა სავალ ნაწილებში პატარ-პატარა დეტალები, ყველაფერი გაიმართა. დაპტოვებს სწავლა ბედნიერად თავის პატრონთან, გაახარებს მის გულს. კარგად გრძელდებოდეთ მომავალ ბლოგამდე, მომავალ შეხვედრამდე.